Საალამშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. რენკაპი ლარის 4.75 მიასად ნიშნულამდე გამყარებას პროგნოზირებს. რუსული საინვესტიციო ჯგუფი რენესანს კაპიტალი საქართველოს ეკონომიკაზე მიმოხილვას აქვეყნებს. ანგარიში მოცემულია პროგნოზები, როგორც რუსული შეზღუდვების გავლენაზე, ასევე ლარის კურსზე და ქვეყნის პოლიტიკურ სიტუაციაზე. კერძოდ, ორგანიზაცია წლის ბოლომდე ლარის 4.75 მიასად ნიშნულამდე გამყარებას ელოდება. ლარის მკვეთრი გაუფასურება უკავშირდება ერთის მხრივ ეროვნული ბანკის მიერ რეზერვების შევსებას, მეორეს მხრივ კი არასტაბილურ პოლიტიკურ სიტუაციას, თვლით, რომ ეს ფაქტორები უკვე ამოწურულია, რაც შეეხება ინფლაციას, ამ შემთხვევაში პროგნოზი 3.4%-ია. Სანქციების პირველ კვირაში საჰაერო გზით შემოსული რუსი ვიზიტორების რიცხვი 78%-ით შემცირდა. TBC Research-მა დღეს რუსული ტურისტული ემბარგოს შესახებ ახალი მიმოხილვა გამოაქვეყნა. ორგანიზაციის შეფასებით, რუსეთიდან ფრენების შეზღუდვის მიუხედავად ტურიზმის სექტორი ზრდის დაბალ, თუმცა პოზიტიურ დინამიკას მაინც ინარჩუნებს. მიმოხილვის მიხედვით, 2019 წლის ივლისის მეორე კვირაში საქართველოს საჰაერო გზით შემოსული რუსი ვიზიტორების რაოდენობა 2018 წლის ანალოგურ პერიოდთან შედარებით 78%-ით შემცირდა. მთლიანობაში პერიოდის განმავლობაში საჰაერო გზით ტრანზიტით 2898 ადამიანმა გადმოკეთა საქართველოს საზღვარი, საავტომობილო გზით კი რუსეთიდან 38525 ადამიანი შემოვიდა, რაც 2018 წელთან შედარებით 1.7%-ით ნაკლებია. მთლიანობაში ივლისის მეორე კვირაში რუსეთის მოქალაქეების 21.4%-იანი კლება დაფიქსირდა. საქართველოს აქვს ყველაზე საოცარი ბუნება იმ ქვეყნებიდან, სადაც მე მყოფილ ვარ. Movement TV-სთან ინტერვიუში ამბობს ამერიკის შეერთებული შტატის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში ელიზაბეტ რუდი და მოუწოდებს ადამიანებს იმოგზაურონ საქართველოში. ელიზაბეტ რუდი რუსეთთან ფრენების აკრძალვას არასაჭირო და არაპროპორციულ რეაქცია დაფასებს. იმ მოვლენებზე, რაც ამ ბოლო დროს მოხდა საქართველოში, არ არსებობს მიზეზი, რატომაც არ უნდა გააუქმოს რუსეთმა შეზღუდვა და მისცეს რუსებს საქართველოში მოგზაურობის საშუალება. მანამდე საქართველო რჩება შესანიშნავ ლამაზ უსაფრთხო ქვეყნად ტურისტებისთვის, ამბობს ელჩის მოვალეობის შემსრულებელი და უხმობს ყველას მთელი მსოფლიოდან, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან, ავსტრალიიდან, აზიიდან, ახლო აღმოსავლეთიდან. ნახონ ეს საოცარი ქვეყანა. ელიზაბეტ რუდი ამბობს, რომ თბილისი მდიდარია ღამის ცხოვრებით, ბარებით და ხალხმრავალი ადგილებით. კერძო ტელევიზიების სარეკლამო შემოსავლების შემცირდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით კერძო ტელევიზიების ჯამური შემოსავალი 2018 წელს 2017 წელთან შედარებით 16.8%-ით 16.400.000 ლარით შემცირდა და 81.100.000 ლარი შეადგინა. კლება 2018 წელს სხვა არასამაუწყებლო შემოსავლების მკვეთრმა შემცირებამ გამოიწვია. კერძოდ 2017 წლის დეკემბერში ტელეკომპანია GDS-მა ტექნიკის გაყიდვით 16 მილიონამდე ლარის შემოსავალი მიიღო. 2018 წლის განმავლობაში კი ამ კატეგორიაში მისმა წლიურმა შემოსავალმა მხოლოდ 38.000 ლარი შეადგინა. ექიმებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა 1000 ლარი დაჯარიმდება. განმეორების შემთხვევაში კი 2000 ლარი იქნება ჯარიმა. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი 23 ივლისის ხდომაზე საკანონმდებლო პაკეტს განიხილავს, რომლის საფუძველზეც სამედიცინო საქმიანობის დროს მედპერსონალის შეურაცხყოფამ პროფესიული მოვალეობის შესრულებისათვის ხელი შეშლა დასჯადი ხდება. კანონპროექტის შემუშავების მიზეზია, რომ საგრძნობლად მოიმატა ჯანმრთელობის დაცვის პერსონალზე და სოციალურ მუშაკებზე ძალადობის შემთხვევებთან და სამედიცინო დაწესებულებებში ძალით შეჭრის, დარბევის და პიკეტირების ფაქტები. ნათქვამია პროექტის განმარტებით ბარათში. პარლამენტი დასრულებულ, თუმცა ექსპლუატაციაში მიუღებელ შენობებზე ამინისტიის გამოცხადებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო პაკეტის განხილვას იწყებს. ექსპლუატაციაში მიღება იმ ობიექტებს ეხება, რომლებიც გაცემულია მშენებლობის ნებართვა და 2019 წლის 15 მაისის მდგომარეობით მშენებლობა დასრულებულია. დაინტერესებულმა პირმა ობიექტის ექსპლუატაციაში მიღების მიზნით სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანოს კანონის ამოქმედებიდან 1 წლის ვადაში უნდა მიმართოს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის პირველ ნახევარში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 361 მილიონი ლარია, რაც 2018 წლის იანვარ-ივნისის მოგებაზე 50 მილიონით ნაკლებია. მიმდინარე წლის ივნისში ბანკების წმინდა მოგება 34 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 14 მილიონი ლარით ნაკლებია 2018 წლის ივნისის მაჩვენებელზე. ივნისში ბანკების შემოსავალმა 345 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 286 მილიონი ლარი საპროცენტო შემოსავლები, ხოლო 59 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლები იყო.
112 და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრი ერთიანდება პარლამენტის საკანონმდებლო პაკეტის განხილვას იწყებს, რომლის საფუძველზეც მთავრობა შინაგან საქმეთა სამინისტროს სიპის საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის და სამინისტროს სტრუქტურული ერთეულის ერთობლივი ოპერაციების ცენტრის სტრუქტურულ გაერთიანებას გეგმავს. 112-ის ფუნქციად რჩება საგანგებო სიტუაციების, სასწრაფო სამედიცინო დახმარების, დანაშაულის, სამართალდარღვევებისა და გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის მიზნით შეტყობინებების მიღება ერთიანი სატელეფონო ნომრის 112-ის საშუალებით. აგრეთვე მის უფლებამოსილებებს ემატება ქვეყნის მასშტაბით 24 საათიანი უწყვეტი ვიდეო მეთვალყურეობის განხორციელება, დანაშაულის ჩადენის, დანაშაულის მცდელობის ფაქტის, ძებნილი პირების და ავტომობილების აღმოჩენის, სამართალდარღვევის დაფიქსირების და შესაბამისი რეაგირების მიზნით. აღსანიშნავია, რომ ცვლილებების შემდეგ კერძო დაცვითი კონსაქმიანობის ლიცენზიას სამინისტროს ნაცვლად საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 გასცემს. 2019 წლის პირველ ნახევარში სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა 102.5% შესრულდა, მათ შორის გადასახადების გეგმა 100.9%. რაც შეეხება გადასახდელებს, ამ მხრივ 6 თვეში ბიუჯეტიდან 5.5 მილიარდ ლარზე მეტი დაიხარჯა, ანუ გეგმით გათვალისწინებული თანხის 98.6%. ეს ზოგადი მონაცემებია, თუმცა საინტერესოა ინფრასტრუქტურული პროექტების, სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის, გადასახადებიდან მიღებული თანხების და კიდევ სხვა მრავალი საბიუჯეტო პარამეტრი გეგმა როგორც სრულდება, დეტალებს დავით ჯალღონი გაგაცნობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, ბექა, დავიწყოთ საბიუჯეტო შემოსავლებით. 2019 წლის პირველ ნახევარში სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადების სახით 4.5 მილიარდზე მეტი ლარი შევიდა, რაც 6 თვის გეგმის 100.9%-ია. ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის მიხედვით ყველაზე დაბალი შესრულება იმპორტის გადასახადის ნაწილშია 91.2%. ვერ შესრულდა აქციზის გადასახადის გეგმაც, ამ მხრივ სახელმწიფომ გეგმით გათვალისწინებული თანხის 83.7%-ის მობილიზება შეძლო. საშემოსავლო გადასახადიდან მისაღები თანხების გეგმა 99.3%-ით შესრულდა, დღგ-ს 96.2%, მოგების გადასახადის გეგმა კი გადაჭარბებით 112.5%-ით. ბიუჯეტმა შემოსავლების საშინაო და საგარეო ვალებითაც მიიღო, მხოლოდ იმაზე 6%-ით მეტი, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდა. საერთო ჯამში 622.203.000 ლარი, მათ შორის საშინაო ვალის გეგმა 151.6%-ით, საგარეო ვალის 89.6%-ით შესრულდა. საინვესტიციო გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტებიდან კი ბიუჯეტში 293 მილიონი ლარი შევიდა. დავით, რაც შეეხება სახელმწიფო ქონების პრივატიზაციას, BMG-ს უკვე ჰქონდა ინფორმაცია ამ მხრივ მობილიზებული თანხების შესახებ, რომლის მიხედვით გასული წლის 6 თვესთან შედარებით წელს გაყიდული ქონებიდან მიღებული შემოსავალი დაახლოებით 27 მილიონით ნაკლები იყო. ამ ფონზე როგორ შესრულდა 6 თვის გეგმა წელს? წლის პირველ ნახევარში სახელმწიფო ქონების პრივატიზაციიდან ბიუჯეტში 44.512.000 ლარი შევიდა, რაც 6 თვის გეგმაზე 34%-ით მეტია. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჯერ კიდევ 2019 წლის დასაწყისში ეკონომიკის მინისტრის პოსტზე ყოფნისას გიორგი ხობულიამ განაცხადა, რომ მთავრობა მასშტაბურ 170 მილიონი ლარის პრივატიზებას გეგმავდა. მიუხედავად ამისა, წელს სახელმწიფო ორჯერ ნაკლები 70 მილიონი ლარის ქონების პრივატიზებას გეგმავს. გადავიდეთ ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე. ამ მხრივ ჩვენ მეტნაკლებად ყველაზე ხარჯიანი და გასულ წლებში შესრულების თვალსაზრისით კრიტიკული პროგრამები ამოვარჩიეთ. ჯანდაცვის სამინისტრომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 6 თვეში 100%-ით შეასრულა. ამ მხრივ ძირითადად გადაჭარბებას ვართ ჩვენ მიჩვეული. სამაგიეროდ ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამით წელს გათვალისწინებული 20 მილიონი ლარი და მთავრობამ 6 თვის ხარჯებში მხოლოდ 1.171.000 ლარი გაითვალისწინა, საიდანაც 99% აითვისა. დანარჩენი 18 მილიონი როგორც ჩანს სამინისტრომ წლის მეორე ნახევარში უნდა დახარჯოს. თანხის განაწილება, როგორც ხედავთ, არათანაბარია. ამ პროგრამას მისი დაწყების დღიდან ბიუჯეტის ათვისების ჩამორჩენა ახასიათებს, რასაც ჯანდაცვის უწყება ძირითადად მოსახლეობის არაინფორმირებულობით ხსნის ხოლმე. დაფინანსების მხრივ რიგით მეორე უწყება უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროა. თქვენ ალბათ გახსოვთ გასულ თვეს პარლამენტში ვიზიტისას ფინანსთა მინისტრის მოადგილეს დეპუტატებმა უსაყვედურეს კიდეც, რატომ ვერ ესწრება ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობის ფარგლებში 800 კილომეტრი გზის დაგება 2020 წლამდე. გავიხსენოთ 13 ივნისის დებატების ეს ნაწილი. 100 კილომეტრი რომ უნდა ყოფილიყო 20-მდე, მაგ შემთხვევაში სხვანაირად უნდა დაგეგმილიყო 17 წლის ბიუჯეტი, 18 წლის ბიუჯეტი და 19 წლის ბიუჯეტიც, ხო? და მე
ვინუისმა და მეუნება გეგმა ეგეც ეგარო რიცხვებზე მეუბნება დაიგეგმა უკვე 19 წლის ბიუჯეტი არაერთი იქნა განმარტებული რომ 20-ში ეს პროექტები ვერ დასრულდება მოვიტანეთ კონკრეტული გრაფიკი როდის შეიძლება პროექტების დასრულება 2018 წელს ხელშეკრულება გაფორმდა თუნდაც რიკოდის 2 ნაწილზე წელს უნდა გაფორმდეს ეხლა როდის დასრულდება რას ამბობ ჯამში 20 წლიანი პროექტი მინიმუმ არის თითოეული მათგანი ანუ ჯამში 4 წელი ყველა პროექტის დაწყებიდან 4 წელი მინიმუმ დაჭირდება რომ დასრულდეს მაგას არ ამბობ 16 წლის კაცო 4 წელი 20-ში დამთავრდებაო არ არსებობდა საერთოდ არაფერი თუ მაგრამ არ არსებობდა 16-ში მოვიდა პრეზიდენტი ეგ ვითხრა რომ 20 წელიწადში დასრულდება ყველაფერი 3.5 მილიარდი დაიხარჯებაო და კაი ეს არ უთქვამს მაშინ პრემიერს დიახ თქვა პრემიერმა 20-მდე მოესწრებაო პრემიერმა თქვა რომ მოესწრებაო ვერ მოესწრო 20-მდე აქვნა სამწუხაროდ რაც უდია რა ვერ მოესწრო ქაროსნული მაგისტრალის მშენებლობის დასრულების ვადებმა 2024 წლამდე გადაიწია, რაც შეეხება მიმდინარე წლის ბიუჯეტში ამ პროექტზე გათვალისწინებულ თანხებს. მართალია წელს სამინისტრო 18 მილიონი ლარის ათვისებას გეგმავს, მაგრამ იანვარ-ივნისში 3.750.000 ლარი დაიხარჯა, რაც გეგმის 89%-ია. როგორც ჩანს, წლის მეორე ნახევარი ამ პროექტისთვის უფრო ამბიციურია, 14 მილიონზე მეტი ლარი უნდა აითვისოს უწყებამ, ანუ დაახლოებით 4.5-ჯერ მეტი, ვიდრე წლის პირველ ნახევარში მოახერხა. რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროს აქ ბიუჯეტის დაბალი ათვისებით ვარდნილისა და ენგურის რეაბილიტაციის პროგრამა გამოირჩევა, რაზეც თანხა წლის პირველ ნახევარში საერთოდ არ დახარჯულა. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობისთვის ერთ-ერთ მონაკვეთზე კერძო საკუთრებაში არსებული მიწების გამოსყიდვაზე თანხის 27% დაიხარჯა, ტურიზმის განვითარების პროგრამისთვის კი სამინისტრომ ბიუჯეტის 86.9% აითვისა. და ბოლოს მიწის ბაზრის განვითარების პროექტი, რომელსაც მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით იუსტიციის სამინისტრო ახორციელებს, ასევე 6 თვის გეგმასთან ჩამორჩენილ ხორციელდება, კერძოდ გამოყოფილი თანხიდან 760.000 ლარამდე დაიხარჯა, რაც გეგმის 53.9%-ია. დანარჩენი უწყებები უკვე მეტნაკლებად გეგმასთან ახლოს ახორციელებენ პროგრამებს. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას დეტალური ინფორმაციისთვის განვაგრძობთ გადაცემას. დღეს შეიძლება ადამიანს კონდეს დიდი ფინანსური რესურსი, ხოლო 20 წლის შემდეგ სულ სხვანაირი იყოს მისი ფინანსური მდგომარეობა. ასე გამოეხმაურა საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი დეპუტატის და PSP ჯგუფის დამფუძნებლის კახა ოქრიაშვილის იმ განცხადებას, სადაც ოქრიაშვილი ამბობს. იმაჩნია, რომ დიდარმა ადამიანებმა უარი უნდა თქვან ამ საპენსიო ანაზღაურებაზე და პენსია საპენსიო ფონდს დარჩეს. სურგულაძის განცხადებით ეს სქემის დატოვება ყველას პირადი არჩევანია და ის კონკრეტული ადამიანის გადაწყვეტილების ისწორეს ვერ შეაფასებს, თუმცა ფიქრობს, რომ საპენსიო სისტემა მაღალშემოსავლიანი ადამიანებისთვისაც მნიშვნელოვანია. თუ ქონდა ამის უფლება და გავიდა, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, ნორმალური. ხოლო რაც შეეხება ფინანსურ რესურსებთან დაკავშირებას, მის მონაწილეობას საპენსიო სქემასთან, ეს არ მიმაჩნია სწორედ. დღეს შეიძლება ადამიანს ჰქონდეს დიდი ფინანსური რესურსი, ხოლო 20 წლის შემდეგ სულ სხვანაირი იყოს მისი მდგომარეობა. წინასწარ ვერ განჭრიტავ, მაშინ როცა თქვენ შეგიძლიათ დააგროვოთ ისე, რომ დღეს მით უმეტეს თუ დიდი გაქვთ ფინანსური რესურსი, არ შეგეწყოთ ეს და სამაგიეროდ საპენსიო ასაკში თქვენ გექნებათ გარანტირებული შემოსავალი, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა მოვიდეს თქვენს თქვათ დაგროულ შემოსავალს ეხლა. მთავრობამ შესაძლოა Georgian Airways-ის ერევანი-თბილისის რეისები დაასუბსიდიროს მიწისქვეშა გასაცავის მშენებლობა სამ უცხოურ კომპანიას სურს. საქართველოს რკინიგზა 2019 წლის 6 თვის მონაცემებით მგზავრთა გადაყვანებიდან მიღებულმა შემოსავალმა 11 მილიონ ლარს გადააჭარბა. ტრადიციულად ელენე გოგბერაშვილი დღის სხვა სიახლეებით. მთავრობა სავარაუდოდ Georgian Airways-ის ერევანი-თბილისის რეისებს დაასუბსიდირებს. თბილისი-ერევანი მოსკოვი ალტერნატიული მარშრუტია, რომელიც Georgian Airways-მა მგზავრებს რუსეთის ავიასანქციების შემდეგ შესთავაზა. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით, სამინისტროს მიერ ჩატარებული ანალიზის შედეგად და მთავრობის გადაწყვეტილებით ერევნიდან თბილისამდე Georgian Airways-ის ფრენების ხელშეწყობა მოხდება. ავიაკომპანია Georgian Airways-ში კი ამბობენ, რომ ჯერ სამუშაო შეხვედრები მიმდინარეობს და კონკრეტული გადაწყვეტილება რა ტიპის მხარდაჭერას გაუწევს სახელმწიფო ეროვნულ ავიაკომპანიას ჯერ მიღებული არ არის. მიწისქვეშა გასაცავის მშენებლობა სამ უცხოურ კომპანიას სურს. გასაცავის მშენებლობაზე წინადადებების მიღება უკვე დასრულდა. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ინფორმაციით გასაცავის მშენებლობის სურვილი სამმა უცხოურმა კომპანიამ გამოთქვა. ამ დროისთვის კომპანიების შერჩევის პროცესი მიმდინარეობს. გამარჯვებულის გამოვლენას კი დაახლოებით 3 თვე დასჭირდება. სწორედ სექტემბერია ის სავარაუდოდ დრო, როცა ნავთობისა და გაზის კორპორაცია გასაცავის მშენებელ კომპანიას დაასახელებს. გასაცავის მშენებლობის დასრულება 2023 წელს იგეგმება. პროექტის ბიუჯეტი 250-300 მილიონი დოლარია.
ჯანდაცვის სამინისტროში სტრუქტურული ცვლილებები იგეგმება. ამის შესახებ ჯანდაცვის ახალი მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს. მინისტრი არ აკონკრეტებს რა ტიპის საკადრო ცვლილებები იქნება, თუმცა ამბობს, რომ სამინისტრო ეცდება თანამშრომლები სამუშაო ადგილების გარეშე არ დაჩნდნენ და მოხდება გარკვეული გადაადგილება. ჯანდაცვის უწყებაში არ საუბრობენ კონკრეტულად რა ტიპის საკადრო თუ ფუნქციური ცვლილება იგეგმება. გვითხრეს მხოლოდ ის, რომ მიმდინარეობს სამუშაო პროცესი და ჯერ რესტრუქტურიზაცია სამინისტროში დაწყებული არ არის. საქართველოს რკინიგზის 2019 წლის 6 თვის მონაცემებით მგზავრთა გადაყვანებიდან მიღებულმა შემოსავალმა 11 მილიონ ლარს გადააჭარბა. აღნიშნული მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 20%-ით აჭარბებს მაგისტრალური გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალს და 51%-ით მეტია საერთაშორისო გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალზე. 2019 წლის 6 თვის ჭრილში გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა 1.277.000 შეადგენს, რაც ისტორიულად მაღალი მაჩვენებელია. ჯანდაცვის პერსონალისთვის საქმიანობაში ხელი შეშლა დასჯადი ხდება. პაციენტის უფლებების შესახებ კანონში ცვლილებების მიხედვით სამედიცინო საქმიანობის დროს დაუშვებელია ჯანმრთელობის დაცვის პერსონალისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა, მისი პატივისა და ღირსების შელახვა. შესაბამისად, ჯანმრთელობის დაცვის პერსონალისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა გამოიწვევს დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით, ხოლო იგივე ქმედება ჩადენილი განმეორებით გამოიწვევს დაჯარიმებას 2000 ლარის ოდენობით. კანონპროექტი ძალაში გამოქვეყნებისთანავე შევა. დოკუმენტს პირველი მოსმენით ხვალ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში განიხილავენ. მადლობა ელენეს. საქართველოში მსხვილ სავაჭრო ქსელებში პროდუქციის განთავსება დამწყე მეწარმეებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. ამის შესახებ მეგრული აჯიკის მწარმოებელი კომპანია ჯოლას მენეჯერმა განაცხადა. აღნიშნულ პრობლემაზე BMG-თან საქართველოს მეწარმეთა კავშირით საუბრობდა, რომელმაც რამდენიმე დღის წინ მსხვილი სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან შეხვედრას დაანონსა, მაგრამ სანამ შეხვედრა შედგება, მანამდე მოვისმინოთ სტარტაპერების აზრი სავაჭრო ქსელებში არსებულ ეგრეთ წოდებულ კაბალურ პირობებთან დაკავშირებით. ქართველი მომხმარებელი არ არის განებივრებული ქართული პროდუქციით და განსაკუთრებით ნატურალური პროდუქტებით, გაყიდვებით ჩვენი პრობლემა არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ ვფიქრობდი, რომ პირველ ეტაპზე ჯობდა გაყიდვები მიმენდო სადისტრიბუციო კომპანიებისთვის და ჩვენ მიგვეხედა წარმოებისთვის და რეკლამისთვის. შევხვდი სადისტრიბუციო კომპანიის წარმომადგენლებს. მთავარი პრობლემა მათ მე რაც მითხრეს იყო ის, რომ ჩვენ ვაწარმოებით მხოლოდ ამ ერთ პროდუქტს და ეს არ იყო საკმარისი. დავაჩქარე მომდევნოს პერსპექტიული პროექტი და ვუთხარი, რომ ჩვენ დავიწყებდით სუნელების შეფუთვას და უკვე სანელებლების ხაზით შემოვიდოდით ბაზარზე, თუმცა მაინც მათთვის პატარა მეწარმესთან და პატარა კომპანიასთან ურთიერთობა საინტერესო არ აღმოჩნდა და ჩვენი თანამშრომლობა ვერ შედგა. ამის შემდეგ ვიფიქრე, რომ შეგვექმნა ჩვენი პატარა სადისტრიბუციო რგოლი, თუმცა უნდა მცოდნო და ვინ იქნებოდნენ დამკვეთები. და დავიწყე უკვე შეხვედრები დიდი მარკეტების მენეჯერებთან. და აი მთავარი პრობლემა უკვე აქ წამოვიდა. მენეჯერებმა ამიხსნეს, რომ ჩვენი პროდუქცია რომ მათ დახლზე ან თაროზე განთავსებულიყო, ამისთვის საჭირო იყო გარკვეული ქირის გადახდა. ეს იყო ყოველდღიური ქირა და თუ იყო მაგალითად ქსელური მარკეტი, იქ უკვე თანხა საკმაოდ სოლიდური იყო. მინდა გითხრათ, რომ პატარა კომპანიისთვის, რომელიც აიხლა იწყებს სტარტს და ეხლა უნდა ბაზარზე გასვლა, ამ თანხების გადახდა არის თვით ლიკვიდაციის ტოლი. ჩვენ ვერ შევძლებთ ამ თანხების გადახდას და აქედან გამომდინარე ეს პროდუქციაც ვერ მოხდება მათ დახლებზე. დავჯერდით ისევ პატარა მაღაზიებს, არის რესურსი, ჩვენ მზად ვართ დაკვეთის შემთხვევაში, რომ დიდ რაოდენობაზე ვიმუშაოთ, მაგრამ ამ ეტაპზე რა რაოდენობის დაკვეთაც გვაქვს, მხოლოდ იმას ვამზადებთ. გვინდა რომ ჩვენ სუნელების შეფუთვა დავიწყოთ, ქართული სასათბურე მეურნეობიდან არის ეს სუნელები, მასში ტყუის შემცველობა არ არის. ბრენდის სახელით ქვეშ გამოჩნდება სუნელები იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ შევძელით ჯერ აჯიკით შესვლა ბაზარზე. რადგან ჩვენ ეხლა რომ დავამზადოთ სუნელები და ბაზარზე მაინც ვერ შევდივართ, ამას აზრი არ აქვს. ჩვენ სტარტაპერების რუბრიკაში კომპანია Connection-ზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც ცდილობს სამსახურის პოვნის და სწორი კადრების აყვანის ტრადიციული გზების შეცვალოს. Connection ცდილობს შეისწავლოს ადამიანის სურვილები, მისწრაფებები და მხოლოდ რეზიუმეთი არ შეაფასოს კანდიდატი. მისი მეშვეობით ათეულობით კომპანიამ უკვე იპოვა შესაძლებელი კადრი, როგორ გაჩნდა იდეა და მასთან ერთად დასაქმების კიდევ ერთი საშუალება. ლევან თერგეშვილი მოგიყვებით.
connections-ის ამბავი დაიწყო ერთი მარტივი იდეით, რომ ვაპოვნინოთ ერთმანეთი გუნდს და გუნდის მომავალ წევრებს. როდესაც ერთნაირი ღირებულებების, ერთნაირი ფასეულობების და ერთნაირი ხედვების ადამიანების ცდილობენ, რომ ერთმანეთი იპოვონ. ადამიანები მაინც ცდილობენ, რომ ერთმანეთი შეაფასონ მხოლოდ რეზიუმედან გამომდინარე, ანუ მხოლოდ წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე და მაინც ფიქრობენ, რომ მათ ურჩევნიათ გუნდის წევრად ყავდეთ ადამიანი, რომელსაც ექნება თუნდაც იდენტურ სექტორში, იდენტურ პოზიციაზე მუშაობის გამოცდილება და ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ ის, რაც ადამიანს უკეთებია აქამდე, არამედ ის თუ რისი გაკეთება უნდა მას. ვფიქრობთ, რომ ადამიანი სულ უნდა განვითარდეს და მნიშვნელოვანია, რომ კომპანიებმა ის გაათვითცნობიერონ. თითქმის 10-მდე კომპანიამ უკვე მოხდა შესაძლებლობა მათთან ურთიერთობის და შედეგად მიიღეს ის, რომ დაახლოებით 20-მდე ახალი გუნდის წევრი შეიძინეს და როგორც ვიცით, ყველანი კმაყოფილები არიან. ჩვენთვის არ არსებობს ბრენდი, როგორც ესეთი ცალკე კომპანია. ის შედგება ადამიანებისგან, ასე რომ ჩვენ ძალიან დიდ ნაწილს უთმობთ მათ გაცნობას, მათი ფასეულობების გაგებას, მათი ღირებულებების. მას შემდეგ, რაც აი ამ გაცნობით ეტაპს გავივლით, ჩვენ ხვდებით ადამიანებს, რომლებიც ვფიქრობთ, რომ კარგი გუნდის წევრები იქნებიან კონკრეტული კომპანიისთვის, კონკრეტული ვაკაციის შესაბამისად. შემდგომ უკვე ვაკავშირებთ უშუალოდ ჩვენს მიერ შერჩეულ ადამიანებს კომპანიას და უკვე ამის შემდგომ ხდება მათი თანამშრომლობის დაწყება. თუ კი ადამიანს უნდა სამსახური, მე მგონია, რომ ადრე თუ გვიან ის აუცილებლად ნახავს სამსახურს და ის არა მხოლოდ სამსახურს ნახავს, არამედ ის ნახავს თავის საყვარელ საქმეს. გვინდა რომ მომავალში ტრეინინგების მიმართულებით და კოუჩინგის მიმართულებითაც განვითარდეს კომპანია და გვინდა რომ 2020 წლიდან კიდევ უფრო ახალი სერვისები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. BMG სატელევიზიო გადაცემით ხვალ დაბრუნდება TV პირველ ეთერში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.